კრიფით საჯარო ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს ვსაუბრობთ ყველაფერზე რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ჩაერთე მოიფიქრე დაინტერესდი მოგვაწოდე იდეები და თემები კრიფით საჯარო ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე გესალმებით, ერთ-ერთია გადაცემა გრიფით საჯარო, მე ტარელი დათიაშვილი ვარ. ამ გადაცემის ერთ-ერთი წამყვანი დღეს ჩვენი სტუმრები არიან კალბატონი ელისო ჩოგოვაძე, დავით კაკაბაძის სახელობის ქუთაის სახვითხელოვნების გალერეის დირექტორი და აგრეთვე ქალთა კლუბის არასამთავრობო ორგანიზაცია ქალთა კლუბის თავმჯდომარე. ქალები რეგიონების განვითარების და მაგარ აზმაძე, ქალთა კლუბის პრეზიდენტი და დამფუძნებელი ერთ-ერთი. Ну, ჩვენი თემაც ზირთადად ქალების ირგვლივ შემოვიფარგლებთ ქალების საკითხით, ქალებთან დაკავშირებული საკითხით, ქალთან დაკავშირებული საკითხით უბრალოდ. Ну, ну, цена გადაცემაშიც ქონდა ქალთან დაკავშირებით ეს თემა გაშლილი გარკვეულ წილად, მაგრამ მაინც რაღაც უკმარისობის გზნობა დარჩა, იმიტომ რომ მართლაც ერთი დღის და მით უმეტეს ერთი საათის სალაპარაკო თემა არ არის ქალი. ხოთა შორის მე-19 და მე-20 საუკუნეებში ძალიან პრობლემატური იყო მამისა და შვილის პრობლემა, ხო, აი ბრძოლის დაპირისპირების პრობლემა და ამ პრობლემის ამ ცენტრის ირგვლივ ტრიალებდა მთელი აზროვნება და ეს ესთეტიკური გემოვნება და ასე შემდეგ პოლიტიკური სისტემების თუ გინდათ ასე გითხრათ. ჩვენს დროში ჩემთვის პირადად და მე ვაკვირდები რომ ეს ასე არის და უფრო გარმავდება ეს პრობლემა. პრობლემატური გახდა ქალისთა კაცის ურთიერთობის პრობლემა. ქალი გახდა ძალიან რთული არსება და ქალთან მიმართება გახდა უფრო მნიშვნელოვანი. არის რაღაც ნიუანსები რაც აი ქალის ბუნებაში გამოჩნდა ძალიან რთული და ძალიან ბევრის მთქმელი მრავალპროფილიანი რაღაც სახე შეიქმნა ქალის და რთული არსება გახდა. პლუს ამას ძალიან სერიოზული კონკურენტებიც გამოგვიჩნდა და მართლაც ამაშვე ვაღიარებთ. არ ვიცი რა იქნება მომავალში, მაგრამ დღეს ქალი ძალიან მნიშვნელოვანი რამე. აი ამ საკითხებთან დაკავშირებით ზოგადად მინდა უბრალოდ ვისაუბროთ ამ საკითხებზე და ჯერ ერთი დავიწყოთ კლუბის კლუბთან დაკავშირებული ესე იგი საკითხი მინდა, კითხვა მინდა დაგესვათ, რა წარმოადგენს ეს კლუბი და რატო დააფუძნა და რა მოთხო, აი რა საჭიროება იყო რომ ქალები შეკრებილიყავით და რაღაც. სიამოვნებით, უპირველეს ყოვლისა მივესალმები რადიო მსმენელს. ვიდრე კლუბზე უშუალოდ გადავიდოდეთ, აი თქვენს შეკითხვის პირველ ნაწილს და თქვენს ესე ვთქვათ შესავალ სიტყვას უფრო ჩაუღრმავდები. ანუ დიახაც, აი მოიტანა უკვე მე-20 საუკუნემ და მით უმეტეს უკვე 21 საუკუნემ, რომ მამაკაცებს დაუდგათ საკითხი, რომ სულ სხვა თვალი შეეხედათ ქალისათვის. შეიძლება მათ დაინახეს მათში კონკურენტი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შეიძლება მათ დაინახეს მათში მათი თანატოლი, თანასწორი, ყველა გაგებით, რა თქმა უნდა, გულისხმობ მხოლოდ ბიოლოგიურ მომენტს. და საბედნიეროდ მთელს მსოფლიოში გენდერულ თანასწორობაზე საუბარი, მთელს მსოფლიოში ქალთა როლის წინ წამოწევაზე, ქალთა მეტად ჩართულობაზე საზოგადოებაში საუბარი ძალიან გაძლიერდა, გააქტიურდა და მათ შორის საქართველოშიც. ფაქტი არის, რომ ის რაც შეუძლებელი და წარმოუდგენელი იყო ასწლეულების წინ და თუნდაც გასულ საუკუნეში, ნუ მე-19 საუკუნე მოგვცხოვრობაში, დღეს უკვე ძალიან თანაბრად, ძალიან ამაყად ქალებით გადან მამაკაცის გვერდით. რაც შეეხება უშუალოდ ასოციაციას ქალები რეგიონების განვითარებისათვის და მასთან არსებულ ქალთა კლუბს, უკვე 5 წლის გახლავთ ეს კლუბი. საერთოდ თავიდან გავერთიათ, აი საიდან წარმოიშვა თვითონ კლუბის შექმნის იდეა. აი ერთი იდეის გარშემო ეს იდეა მაინტერესებს, რამ გაერთიანდით, რა მიზნებით გაერთიანდით, რას გვიწყობთ? არა, მხოლოდ გიდგევართ გვერდით.
Tamirțumuret, tara persar, ghițhov, tara persar, ceavi picret, sati n-am de gât, holodam, holodai, mama ca ți-ai biscuerdit, calepsa ce uzliat, cargoul este situat cu a, s-a zugat de obiște, dar principiul și au club și ucă care te nebuliare, aniseti calbatonebi, romlăbiți, hoade scoas peroși, iar iar ucă șem, care ucă armate buli calbatonebi, romlăbiți, ucă s-a gândit, a visi adghili, da im cu idres, ce în s-a zugat de obiște. Am și să fac merat cu un davici, da, marlați patiu s-a semit, da, este tine. Zoniani, calbatone, mergulismop, sminda socialul partic, și să gai, dragi, tavisi adgilism, colega, tavisi sahis, colega. Da, și să vă amisat mat, aukt, imis, și să-ți lebloba imis, iradi urtiertobebi, iradi kaushirebi, imis resursebi, rom, clubma, mi s-a interesat, da, am avut rost, salian, nici nu l-au anihonist, bebi, gane, horci. Pacti sahezi guaps, stratpaunda, Daniel Iso, Sascatul lui David Kakabadze, Sahalovis, galerei, directorii Zandevita, Helovnebat Sodno. Da, mă uitlați. Mi s-a interesat pe Helovneba, da. David Hart, Gasakebia, ro, Chuentan, Aseti, ai, cargat, da, este, mi-a rămas chimis iluzia, Martla, Chuen, Hurobic, Hurobic, Chuen, Sheikribe, Trahatsu, Plebe, Bi. Tamuak eneta, modit, David, toate suplimentele, nu ce ani se întâmplă, ca să gebez, cargie, etc. Mă gândeam, mai înțeleg picro pro, ai sipakize, etroba, când mai dau în zapol, pol de zan, zan, politicuri, bicara. Da, socialul, ghici, are trebuie. Ai ra nova cevi, ca ai ra rasa etep, cu un sert, ra driti și mai pierdut, cu un sac pe. Riti mai hoce, cu un domnul Robis, dar eu ce am cloș și sahel. Mă, albat, mă găseam, mă bitki de vertical, da, mă dubas, mă găseam, mi s-a tuis rând, da, interesit, calta probleme, bisac, i trebuie bit, da, nu. Aki de gaum din are, mă găseam, trebuie să-i stomari. Ravit se hariti mă vii hoce vărgăt, cu tmagra, mi se ti mișnălăvani organizația de instituție, rugur țări dacut că găbăt Sahalob scuta și Sahut Hăvnăb scaleria, da, mi si hem zhoanelă, băi sari zalian didi pasu hăs mgebăloba. Da, albăt haman gana piroba, isrom, me mohti da, albăt on mamaka, mes axena tavis situași rom, care e în kalebi, gărtia nebulebi rom, lupsat, muți inave poziție bucaviat, sa zogadoe bași, ხელოვნების, მეცნიერების, სამედიცინო სფეროში, და ეს ქალები გაერთიანდნენ ერთიანი გუნდივად, ასე ვთქვათ, და ჩვენ ეხმიანებით იმ პრობლემებს და აღნიშნავთ იმ თემებს, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში ხშირად მუსირებს სოციალური კუთხით. Ce gwaqs traditsiuli ghonitsiebebi socialur temaze, nu albat kalbotoni makamere upro partot gashlis, me tsels var mkholt ase tvat kulturuli ghonitsiebebis kutkhit danishnuli rom, esegi gavaaktiuro me propaganda popularizatsia, nu davshat khelonebis sferosi. Da, amiti, ასე ვთქვათ, უფრო საინტერესო და მიმზიდველი გავხადო, როგორც კლუბის წევრების ცხოვრება, ისე საკუთი სფეროს არსებობა, შეიძლება ასე ითქვას ჩვენს ქალაქში. Რა ვიცი, ახლა რითი მივიქცია ყურადღება ცოტა. Ну, албат ჩავმოვდეთ ამ საკითხს და ну, албат ბუნებიდანაც არის გამომდინარე, აქ არიან ქალები, ქალები როდესაც წამყვან პოზიციებზე არიან, ისინი არიან აქტიური ქალები, პასიური ქალი არ შეიძლება განვიხილოთ ხელმძღვანელ პოსტზე, ხო? Მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, არ შეიძლება.
Da, activuroba ar nișnau simă și ragața usagnut i hmauro. Activuroba nișnau simă să șen mise, asa tucat șenico, șeileba, ragați șen gahte rupori im poziții sa, ra poziția ți nișnolovania dres sa zogaduiba și misi sul pasovani ar se bobisa. Tu istam, mi mačni aro, heloneba, ეს არ იქნება ხა ჩემი ორიგინალური დამოკიდებულება. Ამ საკითხის მიმართ რაღაც ვაკუუმი იქნება, იცით, საზოგადოებაში. Კი, შეიძლება ბევრი ღონისძიებები კეთდება, ძალიან საინტერესო კულტურულ ინოვაციებს ვნერგავ ჩვენ ყოველდღიურად, მაგრამ ამ ყველაფერს მას რაღაც აქციური ხასიათი აქვს და ის ყველაზე მნიშვნელოვანი ქალაქის სახელით ეწყობა ეს. Კი, აი ეხლა არა, როგორ არის, იცით, აი ეხლა რაც მე ვარ წელს, აი 6 თვის მანძილზე რასაც. Კაცებ თუ გეხმარებიან? Იცით რა, კაცების მონაწილეობა ალბათ ყველა ეტაპზე და ყველა პოზიციაში არის და არ შეიძლება ქალი იყოს ამ კუთხით აბსოლუტურად, რა ქვია, სტერილური და ქალმა აიღოს მარტო სადავე. Მე ძალიან შორსა ვარ ამ დამოკიდებულების მიმართ, იმიტომ რომ ქალის უკან, ქალი რაც არ უნდა წინ წამოვიდეს, ხო, მის უკან მაინც კაცი დგას და თუ დღეს ქალი უფრო აქტიურია, ეს არის შეიძლება იყოს დროებითი და შეიძლება იყოს ეს არ შეიძლება განვიხილოთ არც როგორც ნეგატიურ მოვლენად და არც როგორც ძალიან პოზიტიურ მოვლენად. ქალი რაღაც ისტორიულ მისიას იღებს თავის თავზე ხოლმე და დაუშვათ მისიას. დიახ, კი, არის ეს ეს რა ისტორიულ მისიას იღებს. აი, არის რომ კაცები, ეხა მე შეიძლება რაღაც უფრო ეხა მე ჩემი კონკრეტული მოღვაწეობით ქალთა კლუბში არ ვამბობ ამას, არ ვაცხადებ. მე საერთოდ ლაპარაკობ, რომ დღეს კაცების უმეტესი ნაწილი დარჩა უფუნქციო და ეს უნდა ვაღიაროთ, ხო, სწორია? რა თქმა. ქალებმა აიღეს სადავეები და აქიდან გამომდინარე მათი პროტესტი იმის უფუნქციო არ დარჩა. აი ზუსტად ამაზე მინდა ახლა ვისაუბროთ. უფუნქციო კი არ დარჩა და კაცი. თქვა, რომ ბევრი სამუშაო არის უფრო ქალისთვის და ქალი დარჩა უფუნქციო. თუკი ასე ვიმსჯელათ, იმიტომ რომ შეიძლება 50-50-ზე იყოს. ეს ფუნქცია, რომელიც ადრე ქალს ჰქონდა და რომელიც კაცს ეკისრა, ეს ფუნქციები უკვე გადაფასებულია. როგორც ქალმა შეიცვალა ფუნქცია, ასევე კაცმა შეიცვალა ფუნქცია. გესმით? როდესაც თქვენ ქალები, როდესაც ქალები თანასწორობაზე საუბრობთ და გაიძახეთ, რომ მეც მინდა ვიყო დომინანტი და მე მინდა ჩემი პური შემოვიტანო და ჩემი პური ჭამოს ოჯახს. აა, თანასწორუფლებიანობაზე აქ საუბარია. ხო, დომინანტობაზე. და არა დომინანტობაზე. აი ზუსტად მაგაშია. ჩემი დამოკიდებულება. ზუსტად ამაშია საქმე, რომ აი ეს მცდარი დამოკიდებულება და შეფასება აბსოლუტურად კაც არანაირ ფუნქცია არ დაუკარგავს, უბრალოდ ეს ფუნქციები გადანაწილდა. ეს ფუნქცია, რომელიც თქვენ მიიღეთ საზოგადოებაში, ეს ჩამოეჭრა კაცს. კაცი ასრულებდა მთელს ამ ურთულეს და საზოგადოებრივ და საქვეყნო საქმეებს, ასე რომ ვთქვათ. მაგრამ როდესაც წამოვიდა ქალი, ეს ფუნქციები, რა თქმა უნდა, გადანაწილდა. კაცმა დათმო რაღაც ფუნქცია და მიცა ქალს უფლება. არის ნებოკოფლობით არ ყოფილა ამის დათმობა, მოდი ანუ. გასაგებია, თქვენ გულისხმობთ იმას, რომ კაცები დღეს ვერ მუშაობენ, ფული არ შემოაქვთ სახლში ძირითადად ქალებს. ნუ, კიდევ სწორედ ეს გულისხმე ისომ, რომ ქალი რატომღაც უფრო პრაგმატიკული გახდა და ქალმა აიღო თავის თავზე ოჯახის მარჩენალის ფუნქცია. ეს კი არ მომწონს და ამას სიამაყით კი არ ვაცხადებ, ეგ არის სამწუხარო რეალობა. ეს რეალობა, ეს სოციალური მდგომარეობის ერთი ნიშანია, რომელიც გარკვეულ წილად, ამიტომაც არის დაუშვათ. Nga zans tuli me rogorc mamakatsi akha tkvata polemikashi unda shemovida imeto ro kalts saubro da ragats ara nu es trigar sheiknas es kho tken moaleoba moaleoba fonireba gagvitsiot kho esegi me argedavebit araferts tkvat aseti ragatsa gvaqs 3 marti da 8 marti kho კალ ორთავე თარი დღე, რომელსაც ჩვენ ზეიმობთ და მიგვაჩნია სიმბოლურ თარიღად ორივე ფუნქციონალურ დატვირთვის თარიღები. ერთი არის წმინდა სოციალური მოვლენა, ესე იგი ქალის როლი საზოგადოებაში, ისტორიული ფუნქციების მატარებელი და საერთაშორისო რაღაც, აი სიმბოლო მაინც სოლ ხო, მაინც სოციალური მნიშვნელობის აქ ფიგურირებს ტერმინები თავისუფლება, თანასწორობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და მეორე არის 3 მარტი, რითაც ჩვენ გარკვეულწილად ერთი პერიოდი, აი ეს
ristuisat tapul de sami marti, așa că absolutorat tapir ispire, baroam martan, ce angvino de găgec. Alternativă. Este are realoba, e o perioadă, să cartoloșo ca tari. Da, dar ce cale bine mogebule bine, ritcă. Da, e sami marti aris dedis dre, ho, e ded rogor spus, e sva tipis mavlenari, ded cali rogor ded, absolutorat asocialuri. Moulena, ac absolutorat sva tipis. Ai tkveni damokidebuleba ma interesebs. Ai rogor mi gachniat, kali rogori unda iqos. Sheidleba kali ai es ori stapirispirebuli funktsia sheatavsos, ai iqot socialurat aktivuri adamianebi, sazogadoebrivat aktivuri adamianebi da iqot ai deda, romelis tradițiuli gagebit ჩვენ gvesmis. Principshi sheutavsebeli da sheutzlebeli albat ak araperia. Gamomdinare ikedan rom ki ჩვენი ორგანიზაცია ამას ემსახურება რომ ქალის როლი გაძლიერდეს ზოგადად საზოგადოებაში, ქალის ჩართულობა რაღაც გარკვეულ დემოკრატიულ პროცესებში, გადაწყვეტილების მიღების დროს რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ ამავე დროს და ალბათ ყველა და მეთანხმება რომ ქალის ყველაზე საუკეთესო ამპლუა მაინც არის იყო დედა, იყო მეუღლე. ეს ორი რაღაც ვფიქრობ რომ მაინც არ უშლის ერთმანეთს ხელს. Ქალ შეუძლია რომ დააბალანსოს ის მარგარეტ ტეჩერი გამახსენდა რომელიც დილით ყავას მოუდოებდა ქმარს საწოლში და მერე მიდიოდა ვესტმინსტერში საქმეების სა ეს მაგრამ აი დედა მაინც ტრადიციულ ღირებულების ხაზგასმა მე მგონი თქვენ გესმით რას ნიშნავს ეს ნიშნავს ქალი როგორც გამრავლების და თავრესი ფაქტორი, რაზეც არის ხო? საკაცობრიო მისია, მისია არის, ნუ დედა იყოს და გაამრავლოს კაცობრიობა, ნუ გაზარდოს შვილი, კი, პარალელურად. მოდით ერთ რამეს კითხავთ მაშინ ცოტა მართლაც მინდა მეც ინტრიგა გადაცემას. რას დამოკიდებულება გაქვთ სექსთან? ეს მართლაც ძალიან პირადულია თქო ესეთი. Да, ძალიან კარგი კითხვა. Ძალიან პირადული და ეს ფიქრობ რომ უნდა იყოს ორ ადამიანს. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ამ საკითხზე, რა თქმა უნდა, ყველა საკითხი რაც ჩვენ შეგვეხება, ყველაფერი პირადულია, მაგრამ ჯერჯერობით რეკლამაზე ვიყავით. Да, კონკრეტეთ კითხვა. Дава კონკრეტებ აუცილებლად. Дроებით ჩვენ რეკლამაზე გავდივართ. Вин модис пикникзе ძველ ქალაქში.